ხართო არა პოზიტიური ადამიანი? Ამას წინათ ეს კითხვა დავსვი და ადამიანების უმრავლესობამ გასცა პასუხი, რომ დიახმე პოზიტიური ვარ, თუმცა ვერ ვიტყვირო 100%-ით. Დღეს გთავაზობთ ტესტს იმისათვის, რომ გამოარკვიოთ თუ რამდენად პოზიტიური ხართ, 100%-ით თუ 10%-ით, თუ ნახევარი ნახევარზეა. Ეს ტესტი არის ჩემი საავტორო ტესტი და შესაბამისად დაგვჭირდება კალამი და ფურცელი. Მე გავაჟღერებ მოსაზრებას, სულ 11 პუნქტია, 11 მოსაზრება და თქვენ ან დაეთანხმებით, ან უარყოფთ, ხომ? Ანუ მხოლოდ ორი პასუხია შესაძლებელი: დიახ და არა. Მაშასე მზად ხართ, დავიწყოთ. Პირველი: როდესაც ჩემი თანდასწრებით რაღაც ნეგატიურს განიხილავენ, მე ვაწყვეტინებ ასეთ საუბარს, ან თავად ვტოვებ ასეთ გარემოს. Ანუ ზოგადად არ გიყვართ ამ ნეგატივში ყოფნა, მისი მოსმენა, მისი განხილვა, მასზე ფიქრი. Თუ კი ეთანხმებით, დიახ, მე ვაწყვეტინებ ან ვტოვებ ასეთ გარემოს, თავს ვარიდებ. Თუ კი რჩებით, საუბრობთ, სიამოვნებით განიხილავთ, ვის რა დაემართა ცუდი და ვინ როგორ ცუდად მოიქცა, მაშინ რა თქმა უნდა თქვენი პასუხი იქნება არა. მეორე: ჩემს ახლობლებთან მე ვსაუბრობ ხოლმე იდეებზე, სამომავლო გეგმებზე, პოზიტიურ ან ნეიტრალურ მოვლენებზე და არა სხვების მინუსებზე, უღირსსაქციელსა და უბედურ შემთხვევებზე. თუ კი თქვენი საუბრის თემები არის ნეიტრალური და პოზიტიური, ანუ ეს არის სამომავლო გეგმები, იდეები, რაღაცის შექმნა, რაღაცის გაკეთება, რაღაცის მონახულება, რაღაცა სიახლის, კარგი სიახლის განხილვა, მაშინ კი ბატონო, დიახ დაწერეთ ამ კითხვაზე. ხოლო თუ კი სხვების გაჭორვა, რაღაცა ნეგატიურზე, ცუდზე, არასასიამოვნო შემთხვევებზე საუბარი, მაშინ დაწერეთ არა. მესამე: მე ძირითადად ვუყურებ კომედიურ, რომანტიკულ ან შემეცნებით გადაცემებსა და ფილმებს, არ მიყვარს დრამები, ჰორორები, კრიმინალზე ინფორმაცია და დამსტრესავი ნეგატიური საინფორმაციო გამოშვებები. Რა სახის კონტენტს მოიხმართ და ფიქრდით? თუ კი ის არის, რაც მე გავაჟღერე, მაშინ დაეთანხმებით. თუ კი პირიქით საინფორმაციო, რომელიც ნეგატივით არის გაჭედილი, დრამები, ჰორორები, რაღაც ბლოკბასტერები, კრიმინალური გამოშვებები და კრიმინალურ თემებზე აგებული ფილმები გიყვართ, მაშინ პასუხი იქნება არა. მეოთხე: არ ვაფიქსირებ გარშემომყოფების ნაკლოვანებებზე ყურადღებას. ვთვლი, რომ სხვისი ზედმეტი წონა, დიდი ცხვირი ან უგემოვნო ჩაცმულობა არ ღირს ჩემს ყურადღებად. უყურეთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვერ ამჩნევ ადამიანს, არ ვიცი, ზედმეტი წონა აქვს თუ ნაკლები წონა, ან გემოვნებითაცვია თუ უგემოვნოდ. კი ბატონო, ამას ვამჩნევთ რა თქმა უნდა, მაგრამ მეორეა, რომ ეს რაღაც უარყოფითი, აიტაცო, ამაზე იფიქრო, ამაზე ილაპარაკო, ეს განიხილო, ეს სულ სხვა თემაა. Და შემჩნევა და შენთვის დაფიქსირება, ეს მომწონს, ეს არ მომწონს, ეს კარგი, ეს ცუდი, ეს სულ სხვა თემაა. შესაბამისად, თუ კი ამაზე არ ფიქსირდებით, ამჩნევთ, მაგრამ არ ფიქსირდებით, დიახ იქნება თქვენი პასუხი. ხოლო თუ კი გიყვარს ატაცება და ოჰოჰო, იმას რა ეცვა და ის როგორ უგემოვნოდიყო და იმის მეუღლე რა ზგავს და ამის მეუღლემ რა ჩაიდინა თუ ვიდეო სხვამ, ხომ? მაშინ თქვენი პასუხი იქნება არა. მეხუთე: ვთვლი, რომ ბუნებრივ მოვლენებში, მაგალითად ისეთებში, როგორიცაა წვიმაქარი, სიცხე, სიცივე, ბავშვი, სიცელკე და მსგავსი, არაფერია ცუდი. შესაბამისად, ეს არ მაწუხებს და არც ვწუწუნებ მსგავსზე. ვაიმე, როგორც ხელა დავიტანჯე, რაც შეიძლება მეტად დატანჯული გამომეტყველებიდან. უჰ, სიცივემ როგორ შემაწუხა. და ამაზე ყურადღების ფიქსაცია და ამის გამო რაღაცა ნეგატივის გამრავლება საკუთარ თავში თუ გარემოში. თუ კი ეს თქვენთვის არის ბუნებრივი და ამას შესაბამისად ნეიტრალურია, წვიმაც, კარიც, სიცხეც, სიცივეც, ბავშვის სიცელკეც და ასე შემდეგ, ხომ? თუ კი ეს თქვენთვის ნეიტრალურია, მაშინ დაეთანხმეთ, დიახ, ხო? თუ კი თქვენ ამაზე წუწუნებთ, ეს გაღიზიანებთ, ეს გსტრესავთ, მაშინ დაწერეთ არა. მეექვსე: არ მიყვარს ადამიანების განსჯა და ნეგატიური იარლიყების არტყმა. განსჯით ადამიანებს,
რაღაც რაღაც. Oh, ეს ესეთია, ეს ისეთია, ის უნამუსოა, ის ისურცხვილოა, ეს ზარმაცია, ეს ასეთია, ისევ და ისევ. Ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცას ვერ შენიშნავ, მაგრამ ამაზე ყურადღების დაფიქსირება, ამაზე ფიქრი, ამაზე ლაპარაკი, ეს უკვე გასჯაა. Და შესაბამისად, მაშინ თქვენი პასუხი იქნება არა. Tu ki batono is vigat sheli barot sa zalian iseti saksielise amagram me rato unda visaubro amaze kho rato unda davafiksiro chemi quratqeba amaze mashin tkveni pasuxi ikneba diakh meshvide a ar miqvars gaajibreba da sxvebze shedareba an sxvebtan shedareba kho jibriani adamiani khart tu ki jibriani khart mashin tkveni pasuxi ra tkvonda ikneba ara da tu ki martlats ar giqvart და ძალიანაც არ გაინტერესებთ, ვინ შენზე წინა და ვინ შენზე უკან. მაშინ დიახ იქნება თქვენი პასუხი. მერე. როდესაც ცუდ ხასიათზე ვარ, ვცდილობ რა შეიძლება მალე გამოვიკეთო გონება. დიახ, ასია, ცუდ ხასიათზე დროდა დრო ყველა ვართ ხოლმე, ეს ბუნებრივია, მაგრამ აი ამ ტანჯვაში, ამ ნეგატიურ განწყობაში ჩაღრმავება თუ კი არ გიყვართ და ვცდილობ თქვენსაც დაეხმაროთ, თქვენს თავს დაეხმაროთ, გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან, მაშინ პასუხი იქნება დიახ. თუ კი გიყვართ ტრაგედიების თამაში და მთავარ როლში ყოფნა, მაშინ პასუხი იქნება არა. მეცხრე, სხვა ადამიანების არ მშურს და შეგახსენებთ, რომ აქ ეს ტესტი თქვენი თავისთვის კეთდება და მხოლოდ თქვენს თავთან პირისპირ ხართ, არავის არ უზიარებთ ამ ტესტის პასუხებს და არავინ არ მოგთხოვთ, ხო, აბა აბა მაჩვენე რამდენად, ხო, შურიანი ხართ თუ არა. შესაბამისად მოგიწოდებთ, რომ ალალად გასცეთ პასუხი გულწრფელად, თქვენს თავთან იყოთ გულწრფელები. თუ კი გშურს, მაშინ პასუხი იქნება არა. Tu ki ar gshurs da saertod rato unda mshurdes verts ki khvdebi, mashin pasukhi ikneba diakh. Martlats ar gshurd. Miate. Ar vtvli rom tsinsulistvis patronia saqiro. Tvlit rom patronia saqiro, mashin tkveni pasukhi ikneba ara. Da tu ki tvlit rom tavat khart tkveni tavis patroni da aranairi sva patroni ar aris saqiro. Машин დაწერეთ დიახ, მაშინ თქვენი პასუხი იქნება დიახ. Და ბოლო მე-11 კითხვა. არ ვთვლი რომ ცხოვრება უსამართლოა. აბა, როგორ თვლით? თვლით რომ სამართლიანია? Არც ეს არ არის სწორი პასუხი. რეალურად ცხოვრება არის ისეთი, როგორიც არის და ყველა ემოციურ შეფერილობას და შეფასებას ვაძლევთ მხოლოდ ჩვენ ადამიანები და შესაბამისად ამ შეფასებიდან გამომდინარე აღვიქვამთ მას უსამართლოდ ან სამართლიანად. ხოლო, როდესაც იცი რომ ცხოვრება უბრალოდ ხდება, არანაირ სამართალს მასში არ დავეძებთ, არამედ ვუმკლავდებით, ხან წარმატებით, ხან არც ისე წარმატებით, მაგრამ ნუ ესეც ხდება, ისეც ხდება, ხომ? ანუ თუ კი გაქვს ნეიტრალური აღქმა ცხოვრებისა, მაშინ დაწერე პასუხი დიახ. თუ კი თვლი რომ ცხოვრება უსამართლობა, უსამართლოა და გიყვარს შესაბამისად მსხვერპლის როლში ყოფნა, ხო? თუ კი თვლი რომ ვიღაცა უსამართლოდ გექცევა, დაუმსახურებლად და ასე შემდეგ, მაშინ მსხვერპლის როლი გაქვს და მაშინ ამ კითხვაზე პასუხი შენი იქნება არა. ოკეი, მოდი ახლა შევაჯამოთ. და თვალეთ რამდენი პასუხი იყო დიახ და რამდენი პასუხი იყო არა. თუ სულ გვაქვს 11 პოსტულატი, ხო, როგორც წეღან ვახსენე, და თუ 5 ან მეტი დიახ გაქვთ, ხო, ну 5-6, შუაზე ზუსტად ვერ ვყოფთ, ხო? 5-6 დიახი ნიშნავს, რომ აი 50-50-ზე პოზიტიური ადამიანი ხართ, ხო? თუ კი და შესაბამისად თუ კი არის 5-6 არა, ანუ გამოდის რომ 50-50-ია. თუ კი უმრავლესობა პასუხებისა, არ ვიცი, 7, 8, 9, 10 პასუხი არის დიახ, გამოდის რომ თქვენ ხართ
pozitivuri adamieni, rac metia diah pasuhi, mit metia tkveni pozitivurobis done da procenti da gradusi. Holo tuki meti pasuhebi ara, 7 ara gaqt, 8, 9, 10, 11 ara. Shesabamisat matulobs tkveni negativurobis gradusi da pikrdit. Principiul este că ăla minișneba, ce de buli aris, tavat ai am testi, tavat kitwebši, rom, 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 Madloba, arvitri rom, tamit eret rab, asuhebi miret, tko, abat umjobes jest, kwent fistait, ot, da tweet analizis, tu saris est esti, modi, tamit eret ramdenat poz, ramdenat, ai, kamogat gat est esti, ramdenat, tkwent fist informatiuli, ho, da sa intereso, tu uf ara, arma mezzona, tu arma mezzona, te se stat eret, sruliat misarebia. Uarcopit și pasevat, ce am tuis? De ce am tuis? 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 Ce am tuis?